ზაქარია ქუცნაშვილის დღევანდელ განცხადებას ცენტრალური საარჩევნო კომისია პასუხობს. ცესკო მოუწოდებს ამომრჩეველთა სიის მონიტორინგით დაინტერესებულ ორგანიზაციებს, მათ მიერ აღმოჩენილი ხარვეზები დროულად მიაწოდონ ამომრჩეველთა სიების დაზუსტების. უზრუნველყოფის კომისიას ან ცესკო-ს მიუხედავად იმისა, თუ როდის დაიყოფა სია საარჩევნო უბნების მიხედვით. განცხადებაში ნათქვამია, რომ საარჩევნო ადმინისტრაციამ უკვე მოახდინა ამომრჩეველთა ერთიანი სიის დაყოფა და ოლქების მიხედვით და იმ საარჩევნო სუბიექტებისთვის გადაცემა, ვინც კი ამგვარი თხოვნით მიმართა ცესკო-ს. რაც შეეხება ამომრჩეველთა უბნებად დაყოფას, ეს შრომატევადი პროცესია, რომელიც საარჩევნო ადმინისტრაციის მხრიდან მნიშვნელოვან დროსა და ძალისხმევას მოითხოვს. ამასთან საარჩევნო კალენდარი ითვალისწინებს გარკვეულ ვადებს საარჩევნო უბნების საზღვრების დაზუსტებისა და გასაჩივრებისთვის. ამიტომ კანონმდებლობა ცესკო-ს აღნიშნული პროცესისთვის ვადას აძლევს არჩევნებამდე 34 დღემდე, ანუ 28 აგვისტომდე აღნიშნულია განცხადებაში.